დაპირისპირება ხობში საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს შორენაც ქირიას ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის კომისიის წევრზე ფიზიკურ ანგარიშსწორებას ედავებიან. მიზეზად სახელდება მანანა ქავთარაძის უარი შემაჯამებელი ოქმის ხელმოწერაზე. ქავთარაძე ამ დრომდე პოლიციის განყოფილებაშია გამოკითხვაზე, თუმცა ამ დრომდე არ დაუბარებიათ ის, ვისაც ძალადობაში ადანაშაულებენ. დავით მანია მუშაობს თემაზე და ის მოგვიყვება მეც. დიახტამუნა, მან ქავთარაძემ სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვა პოლიციის შენობა. მან დეტალური ინფორმაცია მიაწოდა სამართალდამცავებს გუშინ და დღეს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. როგორც ჩვენთვის ხდება ცნობილი, საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე მას ფიზიკურად დღეს გაუსწორდა, უფრო კონკრეტულად კი სახის არეში ხელი დაარტყა, ხოლო ეს დაპირისპირდება უკავშირდება სწორედ გუშინ საოლქო საარჩევნო კომისიებში შემაჯამებელი ოქმის შედგენას, რომელსაც არეთანხმებოდნენ ოპოზიციონერი წარმომადგენლები და არაწერდნენ ხელს. სწორედ ამ დროს ჯერ კიდევ გუშინ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ჯერ მობილური ტელეფონი წაართვა ოპოზიციონერ წარმომადგენელს, ხოლო ამის შემდეგ დაიწყო სიტყვიერი დაპირისპირება. დღეს ეს სიტყვიერი დაპირისპირება როგორ ჩანს გაგრძელდა და მას შემდეგ, რაც შეთანხმებას ვერ მიაღწია შეიძლება ითქვას, სწორედ შორენა ქირიამ ხელი დაარტყა ოპოზიციონერ წარმომადგენელს. ჩვენ ვიმყოფებოდით, რა თქმა უნდა, შორენაც ქირიასთანაც სამსახურში, საოლქო საარჩევნო კომისიაში, თუმცა ის ადგილზე და არ დაგხვდა. მიუხედავად ამისა, ჩვენ მასთან მაინც შევძელი ტელეფონის საშუალებით გასაუბრება, სადაც ის ჩვენს დასმულ კითხვებს ნამდვილად შეეხო თუ არა ფიზიკურად ოპოზიციონერ წარმომადგენელს მანანა ქავთარაძეს, ის არადასტურებს, საუბრობს მხოლოდ იმაზე, რომ სწორედ მანანა ქავთარაძის მხრიდან მოხდა ამ დაპირისპირების პროვოცირება. მართლაც გაღიზიანებული ეს თავმჯდომარე ჩემს ტელეფონს, შემდეგ რასაკეთებდგო, რა უფლებით მართლებდგო ტელეფონს? მე მაქვს და უფლება რომ გადავიღო ვიდეო ფოტოს გადაღების უფლება მაქვს და რომ ვცდილობ რომ ჩემი ტელეფონი წავართვა თავმჯდომარეს, ამ დროს მოადგილე ართმევს იმას თავმჯდომარეს ჩემს ტელეფონს. თავმჯდომარემ მე წამართვა, შემდეგ თავმჯდომარეს მოადგილემ წაართვა და როგორი რაღაცა იცი, ცინიკური და ცოტა აი ესეთი შეურაცხყოფილი რაღაც რეპლიკები ისროლა. მეორე დღეს კატეგორიულად რომ მივედი სამსახურში, რაღაც საბუთი მქონდა ასაღები. დღეს დიახ, მივედი ოლში და შორენა მეუბნება, ის ანუ მოკლედ ძანო არა ადეკვატური იყო შენი საქციელიო, შენ გამიწუნა იქ რაღაც სახის მიმიკები და ტიკები, შეურაცხყოფი ხარო და ძალიან ძალიან შეურაცხყოფი ფა მომაყენა. მე ვთქვი მომაყენებ და შეურაცხყოფა შორენა ამ დროს რო გაღიზიანდა და ავდექი ადგა და სახეში გამარტყა რა აი ეს მარჯვენა ხელი. ნუ იქ ხვებიც იყო თავმჯდომარეც იყო. აი ვიცი და მანანა ქავთარაძე ორი დღე აგრესიული ქმედებით გამოირჩევა. აი უშვერი სალამღავი სიტყვებით იყო მთელი კომისიის შემადგენლობის მიმართ. შემდეგ აი არიდება მინდოდა თავის გავედი და ეგრევე სახეში შემომახუცხა. მერე გადავიდა აგრესიულ ქმედებაზე. კარგამდანდებოდეს. გასაგებია და რა სახის დაპირისპირება იყო შემდეგ? თქვენ ფიზიკურად შეეხეთ მას ქალბატონო შორენა? საარჩევნო კომისიის წევრი, ოპოზიციონერი წევრი მანანა ქავთარაძე ამ დრომდე რჩება პოლიციის განყოფილებაში. მის თანაგუნდელებთან ერთად მათაც სავარაუდოდ მოწმის სახით დაკითხავენ, თუმცა მანამდე ჩვენ მათთან გასაუბრებას შევძელით, რომლებიც ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ საოლქო საარჩევნო კომისია ახლა სრულად გავს ქართული ოცნების ოფისს და რომ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და მისი მოადგილეები აგრესიით გამოირჩევიან ოპოზიციონერი წარმომადგენლების მიმართ. ჩვენ ვიმყოფებოდით, რა თქმა უნდა, საოლქო საარჩევნო კომისიაში ვესაუბრეთ მდივანს, რომელიც სრულად ადასტურებს იმ ინფორმაციას, რომელიც რამოდენიმე წუთის წინ ქალბატონმა მანამ მოგვაწოდა, რომ დაპირისპირებას ნამდვილად ჰქონდა ადგილი, თუმცა ჩაკითხვაზე იყო თუ არა ადგილზე პოლიცია და ამოიღეს თუ არა იგივე სათვალთვალო ვიდეო კამერების ჩანაწერები. ის ამბობს, რომ პოლიცია მხოლოდ ერთხელ იყო მაშინ, როდესაც მანანა ქავთარაძემ გამოიძახა ის, თუმცა სათვალთვალო კამერებიდან ჩანაწერები ჯერჯერობით არ ამოუღიათ.